იყო ასეთი კაცი ირაკლი ოქრუაშვილი. ირაკლი ოქრუაშვილი, იცნობდით მას? ნუ ესე ტელევიზორიდან ვიცოდი, მაგრამ პირადად შეხვედრა რას დროს არ მქონია. მან ერთხელ თქვა, რომ 2007 წლის ახალ წელსო შევხვდებით ცხინვალშიო. დიახ. თქვენ ამ დროს უკვე თბილისში ხართ, ხომ? არა. იქ ის განცხადება რო გააკეთა, მე ჯერ ცხინვალში ვიყავ. ჯერ ცხინვალში იყავით, მით უფრო მაშინ რელევანტურია ჩემი კითხვა. როგორ იქნა იქ აღქმული ეს? ძალიან ცუდად, რა თქმა უნდა, ეხლა. რეაქცია რა იყო? ნუ ძალიან დიდი ზიზღი იყო ხალხის იმაზე, ოქრუაშვილის მიმართ, რა, იმ ამ განცხადების მაგივრად, რა, და მაგამდეც 2004 წლის ღონისძიებები რაც იყო, ესე ორი თვის ომი, ძალიან ცუდი რეაქცია იყო ხალხის ამ მიმართ და მე არ ვიცი რომელიმე ადამიანი, რომელიც დღეს პატივს ცემ ამ ცხინვალში ირაკლის. ამის გამო და ბევრი სხვა რამის გამო. ბატონო ძალიან ცუდი განცხადება იყო, იმიტომ რომ.